Même si ça se libère. Skynet-i. Rit shemizlia dagekhmarot. Gamarjoba. Internetis phasi maintereseps. Შეყვანა უფასოა. ყოველთვიური გადასახადი კი 35 ლარი იქნება. ინდეთ ინტერნეტის ჩართვა. დიახ. ძალიან კარგი. როდისთვის დავჯავშნო? ნებისმიერ დროს შეგიძლიათ მოხვიდეთ. ორშაბათს 3 საათი გაწყობთ. კი. მშვენიერია. თქვენი პირადი ნომერი მითხარით. რაში გჭირდებათ? ეს ინფორმაცია მომხმარებლის დასარეგისტრირებლადაა საჭირო. Пирати номери რომ მითხრათ 00112233485. მიღებულია თქვენი მისამართი. მიხეილ ხერგიანის 2-13. მადლობა. განაცხადის დასადასტურებლად სახელი რომ მითხრათ. ფასდაკლება გაქვთ ხო? პირველი სამთვის განმავლობაში 30%-იანი ფასდაკლებით ისარგებლებთ. თქვენი სახელი? მარიამი. შესანიშნავია. დავჯავშნე თქვენი ინტერნეტის შეყვანა ორშაბათს 3 საათისთვის. სხვა რით დაგეხმაროთ. მეტი არაფერი, მადლობა.